გამარჯობა. დღეს გადავწყვიტე ვერის უბანში გავისეირნო კონკრეტულად აკაკი შაინძის ქუჩაზე და მიზეზი არის ძალიან მნიშვნელოვანი. ჩემმა მეგობარმა მაკა გოგიამ გააკეთა საკუთარი მოდის სახლი. მეც პირველად მოვედი მის მოდის სახლში და მოდით ეხლა ვნახოთ და დავათვალიეროთ ამ გემოვნებიანი გოგოს ნამუშევრები. და საინტერესოა რა გააკეთა მაკა. რა სილამაზეა, ჭიამაია, გაზაფხული, გოგია, ყველაფერი ერთად. მაკა მითხარი, ჯერ აქ მახსოვს იყო ღვინის მარანი. დიახ, ღვინის მარანი იყო, როგორც ვიცი, შემდეგ ჩვენ შევიძინეთ ეს პატარა სივრცე და გავაკეთეთ შოურუმი ჩვენი ახალი ბრენდის. იცი რა მაინტერესებს, ახლა ყოველთვის ძალიან ორიგინალურად გეცვა შენ და გაცვია და ესეც როგორც ხვდები შენი ნახელავია. ძალიან რთულია ესეთი კონსტრუქციების შეკერვა და როგორ მიხარია რომ ამას შეეჭიდე. ნეტა იციან გოგოებმა რომ ამ საგაზაფხულოდ ამდენ ქორწილში, ამდენ ბანკეტზე ესეთი საოცარი რაღაცები გააქვს. იციან, მაგრამ დღეიდან უფრო მეც ეცოდინება თქვენი დახვედრით. სხვათა შორის მე რამოდენიმე მოდელზე, ძველ მოდელს გულისხმობ ჩვენს გალამაზ გოგოებს, შევამჩნიე ეს სტილი. შენი კაბები აცია. მოხმარებლები გახდნენ საბედნიეროდ, დიახ, ცნობილი ჩვენი სახეები, გოგოები უკვე აქტიურად მოიხმარენ ჩვენს სამოს და ძალიან კომფორტულად და თავდაჯერებული გრძნობენ თავს და ეს ძალიან მახარებს და მეც მიხარია რომ ხედავ. მაგ რა იყო აი შენი გადაწყვეტილება, აი როგორ მიხვედი აქამდე რომ მე ხვალ მინდა გავაკეთო ჩემი ბრენდი. ჩემი პროფესია აბსოლუტურად სხვა სფეროს მიეკუთვნება, ნავთობის და გაზის ბიზნესის წარმომადგენელი ვარ. ძალიან ხშირად მიწევდა მივლინებებზე საზღვარგარეთ სიარული და მქონდა მუდმივი პრობლემა ტანსაცმლის. ტანსაცმელი იმიჯი, სტილი არის ყველაზე მნიშვნელოვანი ინსტრუმენტი მოლაპარაკების დროს, საქმიანი შეხვედრების დროს ბიზნესისთვის. ჩვენი სფერო არის საქმიანი ქალი ყველა ვითარებაში. ეს იქნება მაღალი წრის წარმომადგენლებთან შეხვედრაზე და მიღებაზე, საქმიან მოლაპარაკებებზე. იქნება ჩვეულებრივი შეხვედრა საქმიანი ქალბატონის თუ აუცილებლად საღამოს ოფიციალური წვეულებები. ხო, შეხედეთ რა სილამაზეა და თან როგორი ჰაეროვანი ნაჭერია. ჩვენთვის პრიორიტეტი ხარისხი არის, სტილთან და კონსტრუქციასთან ერთად ხარისხი, ქსოვილის ხარისხი აუცილებლად პირველ რიგში უნდა იყოს ძალიან მაღალი. შავებულია. დღეს არის უზარმაზარი გამოწვევა ეს fast fashion-ი. ხო, აი როდესაც ადამიანები დღეს ეკოლოგიაზე ალაპარაკდნენ და გავიგეთ რომ fast fashion-ი არის ერთ-ერთი უდიდესი დამაბინძურებელი გარემოსი, ამ სიტუაციაში აი ესეთი სიყვარულით შექმნილი ერთეული სამოსი განსაკუთრებულ ფასს იძენს ჩვენს. აი ხა ამ წუთას მაცვია ვინტაჟური პიჯაკი, ხო? და უფრო მიხარია ვიდრე ნებისმიერი ძვირადღირებული, იმიტომ რომ მას ახალი სიცოცხლე აქვს და აი ესეთი ძალიან კარგი ნივთები შეიძლება შეინახოთ და მერე 10 წლის მერე კიდევ უფრო ტრენდული და კიდევ უფრო აქტუალური იყოს ვიდრე დღეს არის. გამომდინარე იქიდან რომ მოდის ინდუსტრია ძალიან სწრაფი და ცვალებადია, ჩვენ გვინდა რომ ჩვენი სამოსი, ჩვენი პროდუქტი იყოს უფრო სიღრმისეული, უფრო მეტი ვიდრე მოდა და გაუძლოს დროს. მე რას ჩამაცმევდი? ჯერ მითხარი დღის რომელი მონაკვეთისთვის გჭირდება? უნივერსალური მინდა. ზუსტად შენი ტიპის ქალბატონისთვის არის შექმნილი და ძალიან მინდა უნივერსალური. აი დილას გავიქეცი შეხვედრაზე, საღამოს ვარ სადღაც წასასვლელი და აი ვერ ვასწრებ გამოცდი. ხისითაც შეგიძლია, ესე იგი იყო აბსოლუტურად თავდაჯერებული. კი ბატონო. ჩემი აზრით ეს არის უნივერსალური სამოსი, რომელიც შენ ძალიან გამოგადგება და ჩემსაც ცოტა და იცი რომ ზუსტად ჩასვის სტილში. სასწავლი ფერები მოვიზომა. ესე იგი ამ გასახდელის კომპოზიციის დარღვევა მომიწევს, უბრალოდ შეხედეთ გასახდელშიც კი რამხელა ესთეტიკა. აბა, რა სილამაზეა ღმერთო. ულამაზესი ხარ მოგო.
შემდეგ გადაწყვეტილება რა არის? შემდეგი ჩვენი მიზანი არის გავიდეთ საზღვრებს გარეთ. გავიტანოთ ქართული ბრენდი, ქართული მოდა და გავხადოთ ძალიან პოპულარული. და მე პირადად ძალიან მჯერა, რომ როდესაც რამეს ქმნი, იქ ენერგია იდება და მაგას ყველა ნაშრომში არის ეს ენერგია ჩადებული. ძალიან კარგი ენერგია, რომელიც დაწუნებულა თქვენზე გადმოვარს. ეს არის სიყვარულით შექმნილი ბრენდი და ეს სიყვარული თქვენს გაგილამაზებთ ყოფას, როდესაც ეს ტანსაცმელი გეცვლათ დაწუნებული ვარ.